ასოციაციასთან ქალები რეგიონებისთვის განვითარების ბაზაზე არსებული ქალთა კლუბის 2020-21 საანგარიშო წლის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე საღამო რეგულაციების სრული დაცვით წარიმართა. სოფიო ბაძგარაძე დამსწრეთა წინაშე ანგარიშით წარსდგა. ქალთა კლუბის გასული წლის თავმჯდომარემ მსმენლებს იმ ღონისძიებების ანალიზი წარუდგინა, რომელიც 2020 წლის 25 სექტემბრიდან დღემდე მისი ინიციატივით იქნა განხორციელებული. მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ეს წელი იყო მედიცინის წელი, ჩვენ კიდევ მეტი აქტიური ჩართულობა გვქონდა ყველა მიმართულებით და არა მედიცინის მიმართულებით. ეს იყო საგანმანათლებლო, ეს იყო კულტურა, ეს იყო თვით მედიცინა, თუ ეს იყო ყველა ის, რაც კლუბს მოუტანდა ძალიან დიდ წარმატებებს, ანუ მემორანდუმების გაფორმება ამა თუ იმ კომპანიებთან. ეს დღევანდელი დღე ის არის, რომ საზოგადოებამ უნდა შეაფასოს ქალთა კლუბის მიერ მედიცინის წელი იყო თუ არა პროდუქტიული წელი, იყო თუ არა ნამდვილად ის, რაც უნდა ყოფილიყო. მე ვთვლი ჩემი გადმოსახედიდან, რომ შედგა ეს წელი ქალთა კლუბისათვის. თანამშრომლობას ვაგრძელებ ისევე როგორც პარტნიორი ჩემი კლინიკით და ვაგრძელებ ისევე როგორც ჩემი კონტრიბუციით, ანუ ჩემი მედიცინის თვალსაზრისით, რაშიც დავეხმარები ქალთა კლუბს. დამსწრე საზოგადოებას შეადგენდნენ კლუბის საპატიო წევრები და დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლები. ჩვენ ქალთა კლუბთან თანამშრომლობთ, უკვე დიდი ხანია გვერდში უდგავართ მათ და უწევთ ფინანსურ დახმარებას, რომ განახორციელონ მრავალი საქველმოქმედო პროექტები და მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა ამის საშუალება და იმედი გვაქვს, რომ კიდევ დიდი ხანი ვითანამშრომლებთ და გვერდში დაუდგებით ესეთ არაჩვეულებრივ ორგანიზაციას, როგორიც არის ქალთა კლუბი. დასკვნით საღამოზე ქალთა კლუბის საანგარიშო მედიცინის წლის შესახებ გამოცემული ჟურნალის კეთილი ნებით პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებაზე ასევე ქალები რეგიონების განვითარების 15 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ფილმის ჩვენებაც მოხდა. წლევანდელი წელი იყო ჯანმრთელობის წელი, მედიცინის წელი, რომელსაც ხელმძღვანელობდა მედიცინის დოქტორი ქალბატონი სოფიო ბაძგარაძე. გულახდილად რომ გითხრათ, არ მქონდა დიდი მოლოდინი პანდემიიდან გამომდინარე, რომ ესეთი დატვირთული წელი იქნებოდა, თუმცა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა წლევანდელმა წელმა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მას ესეთი წარმატებული წლისათვის. ღონისძიების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ყოველ შემაჯამებელ წელს ახალი წევრისა და კლუბის თავმჯდომარის არჩევის ცერემონიალია. მომდევნო წლის თავმჯდომარედ მარიკა ვაჭარაძე დასახელდა. შესაბამისად იგი მომდევნო ერთი წლის განმავლობაში კლუბს ხელმძღვანელობას გაუწევს. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან დატვირთული დღეები არის და დატვირთული არის ყოველი თვე. გარდა იმისა, რომ ღონისძიებებიც ტრადიციულად არის ქალთა კლუბის მიერ ამ წლების მანძილზე განხორციელებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ღონისძიებებს განვახორციელებთ, თუმცა წელს, რა თქმა უნდა, ქალთა კლუბის მთავარი ხაზი იქნება ჩემი ძირითადი საქმიანობა ნატო ევროკავშირი, ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრი შეხვედრები გვექნება ნატოს თემატიკაზე, ევროკავშირის თემატიკაზე, სხვადასხვა აქტივობებს დავგეგმავთ ამ მიმართულებით, გვეყოლება საინტერესო სპიკერები. ქალთა კლუბის 2020-21 წლის მედიცინისა და ქველმოქმედების საანგარიშო შემაჯამებელი ღონისძიება ქველმოქმედებით დაგვირგვინდა. საღამოს დამსწრენი და მასპინძლების საერთო მიზნით ბათუმის ტრაგედიის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად გაერთიანდნენ. დიდი მადლობა თითოეულ